Ათენში ქართული ოცნების მხარდამჭერთა კლუბი გაიხსნა, რომელიც საბერძნეთში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტებმა დააარსეს. Მართველი პოლიტიკური პარტიის მხარდასაჭერად ომონია სუბანში უამრავი ემიგრანტი შეიკრიბა. შევიკრიბეთ ის ადამიანები, ვისთვისაც ის ღირებულებები, როგორიც არის ენა-მამული და სარწმუნოება არის უმთავრესი, ვინაიდან ეს იყო ჩვენი ქვეყნის და იქნება ყოველთვის უმთავრესი ღირებულება, მათ შორის სუვერენიტეტი და ის, რომ ჩვენ სამშობლოში იყოს მშვიდობა. შესაბამისად, ჩვენი ოფისი მომსახურებას გაუწევს ჩვენს თანამემამულეებს, რომ მოხდნენ მათი საკონსულო აღრიცხვაზე დადგომა, სწორი კოორდინაცია და ინფორმირება. ნაციონალური მოძრაობა არის მკვლელთა პარტია, ბანდას უწოდებდი მე, რომლებიც ფულის გულისთვის შეუძლიათ გაწირონ საქართველოს ნებისმიერი მოქალაქე. გინდა ემიგრაციაში და გინდა საქართველოში. ბერს ვიბრძოლებ, ერთხელაც ბერს გავაკეთებ იმის გულისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ხმები აიღოს და კონსტიტუციური უმრავლესობა, რომ ის რაც შეპირდა ჩვენა ლიდერშიპმა, შეასრულონ, გაასამართლონ ნაციონალური მოძრაობა, მიუჩინონ ყველას თავისი ადგილი და ამოვისუნთქოთ ბოლოს და ბოლოს და დაუბრუნდეთ ჩვენს მალე ჩვენს ქვეყანაში. სპეციალურად გამოდივარ მე იმ დღეს სამსახურიდან, რომ მე არჩევნებში მე ჩემს არ დავკარგა და სადაც დავჭირდებით ჩემს სამშობლოს, სულ დავტოვებ სამსახურს და ვიდგები ქართული ოცნების გვერდში. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ხალხს მიუწოდებ, რომ უნდა იყოს ყველასთვის და ყველა ჩვენთაგანისთვის მნიშვნელოვანი, რომ მივიდეთ არჩევნებზე და გავაკეთოთ სწორი არჩევანი. ჩემი არჩევანი და ჩემი მოწოდება იქნება, რომ იყოს მშვიდობა საქართველოში, იყოს სიყვარული და გამთლიანება. ემიგრანტებს დიდი სიყვარული აქვს სამშობლოსადმი და ეჭვიარ მეპარება, რომ წელს არჩევნებში ისინი ხარს დაუჭერენ ჩვენი ქვეყნის განვითარებას და ჩვენი კულტურული მრავალფეროვნებით ევროპასთან ინტეგრაციას, რაც სწორედ ქართულ ოცნებას შეუძლია. ძალიან ბევრი არის მსურველი არჩევნებში ხმის მიცემის და ამაში ფიქრობ, კლუბი დაეხმარება ამ მრჩევლებს დარეგისტრირებაში. წარმოუდგენელია, სულ ტელევიზიით ლაპარაკობენ, რომ ემიგრანტები მიეცით უფლება ხმამის. ამათი იმედი აქვთ? როგორ გეკარ, მე დღეს ნახე სამშობლოზე შეყვარებული ემიგრანტები, რომლებიც ქართული ოცნების ხარდამჭერები იყვნენ და იქნებიან კიდეც და დღეს როგორც არასდროს, როგორც 2012 წელს ისე არიან ემიგრანტები გაერთიანებული იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ საკონსულო მიიღოს საგანგებო ორგანოში. დღეს აქ შეეცადეთ, რა ქვია, პროვოკაციის მოწყობას. ნახეთ ისიც, როგორ გაისტუმრეს მოქალაქეებმა. ჩვენთანაც გადაიღეს, რამდენი ადამიანია მოსული და რამდენ ადამიანს უნდა არჩევნებში მონაწილეობის მიღება და ჩვენი სამშობლოს გაერთიანება და გამწიანება და ღირსებით ევროპაში შესვლა და არა თალფეხზე. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.